Onu sol tabzola. Ai gucci mat ke ule beuke. Katashos Lasha gamoircheva zalyan zlieri datqmebit zustad ai tsina chempionatze sopulio chempionobaze ma თავისი ძლიერი დარტყმებით გამოიყვანა მოცინალ 7 ნოკდაუნი გააკეთა, 7 ნოკდაუნი გაუკეთა მოცინალდეგეს. აი ყველა დარტყმა აქვს უძლიერეს. თვითონ ბიჭები ვის სპარინგებში უდგებიან, აი ყველა მაგას აღნიშნავს, რომ ფიზიკურად აი რაღაც აი განსაკუთრებული მომზადებული. გამოცილებას უკვე ნელ-ნელა ძალიან დაუგროვდა. მარტო შარშან 4-2 აბზოლა 4-2 უცხოელთან. მიახცია გამარჯვებას სხვადასხვა მოკრიეებთან და აი შარშან უკვე გახდა პრეტენდენტი ამ ქამრისა და აი ეგვიპტეში ამ დოლაზე უკვე მიახცია მსოფლიოს ჩემპიონობას. თუნ აი მგონი ორტეზ უკვე მიხვდა ლაშას ძლიერ დარტყმებს და თავს იცავს მაინც უფრო ხან კი იცავს თავს. საინტერესო ისეთ გუშემატკივარ რაღაც კი რაღაცა სწორად აღიქოს ყველაფერს კრივის გუშემატკივარია დაფაში კი გუშემატკივარია სათაშორის და ყველა ის სათაშორის აი ყველა შეძახილიც კი რაც კი გუშემატკივებს კი შეძახილი ყველა სორი შეძახილი იყო პირველი რაუნდი დასრულდა და უფრო რა თქმა უნდა ლაშას უპირატესობით უფრო დაზვერვის რაუნდი იყო მაგრამ რაღაც ლაშამ უპირატესობა მაინც მოიპოვა. ცირე, მაგრამ უპირატესობა აქვს მაინც. კი, აქვს. აი, მიდიან ოზაძე, ლაშას. ლაშას წვნელი. წვნელი, კი, ერთ-ერთი გამოცვლილი წვნელია დღეს საქართველოში. ძალიან ბევრი კარგი მოკრივე ყავს, გაზდილი. დღესაც ზდის, ძალიან ბევრი მოკრივეს. არიგებს. სპარტაშორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეკუნა. აი ვინ მოგდევს წნელი რინგზე. თუ მას ენდობი და პირველ რიგში მისიგეს ის. კი, კი და კარგი ხედვა აქვს მედიანოზაძეს, ზუსტად ისე არიგებს, რაც უნდა მოკრივეს. არაჩქარებს წყნარად, აი რა ზუსტად ეხლა ლაშა შეიძლება. დაწყნარებული ორთაბზოლა, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით, რომ სულ წამებს შეუძლია კრივში. გადაწყვეტოს ყველაფერი. ერთი დარტყმით ყველაფერი დასრულებულა და ამ საქმეა გამორჩა. კი, ყველაფერი. აი, გუშემატკივრები საქართველოს ვერიან. აი, ახლა გამოჩნდა უფრო უცხოელთან, როგორი აქტიური გუშემატკივრები ყავს. ქართველთან იმდენად არ ჩანდა. ანუ თან ეს არის კომბინაცია ეს თავარი შეხვედრა საღამოს თავარი შეხვედრა ეს არის ბუნებრივია და კომაგი განწყობას ამ შეხვედრაზე ის სხვაა მაინც ბრძოლა კამარზე მსოფლიო კამარზე მაინც სხვაა ბრძოლა ყველამ კარგად იცის კარგი ახლა მომენტში არ უნდა იჩქაროს ლაშა ბრძოლა ორტეზა არ არის ის მოკრივე რომ გამოუცდელ და რაღაცა არ მე ასაცაც ვაკუნდი მიიყვანოს გამარჯვება. შედარებით ცოტა ადრია აქ პროფესიონალი კრივი დაწყებული ჩვენს მოწინააღმდეგეს. ასაკით ტოლები არიან 2000 და ძალიან კარგი დარტყმა მიაყენა. სიმაღლითაც 2 სმ მაღალია მექსიკელი ხოლო და 2 სმ სიმაღლითაც თავისი. აი ახლა ძალიან კარგი კიდევ ერთი შეტევა გააკეთა კილაშა მაე. აი ახლა ძალიან ეე მაგონი ეს კარგია სუნთქვისთვის ძალიან კარგია და სუნთქვა დაურბიოს მოწინააღმდეგეს და მაგითო უფრო მე დაწყებს წელის არეში წელის ასეში აყენებს კი აი ეს დაწყვა კარგად დაიცვა ოტეზა სხვათაშორის აი მექსიკელებს და ამერიკელებს ყველაზე ძალიან უჭირთ პირდაპირ დაწყების მოგერიება აი აი ნახე როგორი კარგი დარტყმები გააკეთა ლაშამ. ლაშას უპირატესობა უკვე გამოიკვეთა.
ახან თავარია ფთხილად უნდა იყოს ლაშა. ნახე საჭმა შენიშნა. ე საჭმა შენიშნა მისო გზას. აბრაუჩის ლაშა გამოკვეთილია. თავი არ უნდა იჩქრა. კიდევ ერთი ლაშას დარტყმა. აი ფაქტი. აი გაიხსნა თითქოს მექსიკელი და შეუტია. იგი. აი როდესაც აღნიშნა უკან დამარტყავ არა და არა მე მგონია ცოტა სიმულაციას აქვს ხო? სიმულაციას აქვს ახლა. აი გამეორებთ ახლა გიორგი უფრო კარგად დაინახავს შენ. აა და და ოთხია. ოთხილება მე საკილოსეს. აი ეს უბრალოდ იმას ნიშნავს რომ ოთეზა გამოცილი მოკრივია. მო ამ მომენტში თავი შანსი გამოიყენა და მსაჩანიშნა რომ მოიყენა. არასწორად დააყო. ეს არაფერს გავლენას არ იქონია. არა, ეს არაფერი გავლენა არ არის, ეს არის უბრალოდ გაფრთხილება იმის საკუთრება. შენიშნა გაფრთხილებაც არა. კი, შენიშნა. ესეც ორი რაუნდი. ორივე რაუნდი ლაშას სასარგებლოთ არის. აი ნახე რა კარგი დარტყმა მიაყენა ლაშა. წინა ხელით. დაძაბული აი აფილებს ახლა საჯილაშას ვარ შეიძლება უთნა და თქვა ეს კტივის ერთ-ერთი არის ან პექსო დაძდებს მოკლედ ჯენტლმენული ძალიან შეგეტიალება აღარ უნდა არტა იმის მერე ხო ეს ახლა ჩაოლებრივი მარტივი წესებია გონგის შემდეგ დარტყმა შეიძლება და ასე შემდეგ აი, კიდე ერთი ძალიან კარგი შეტევა ლაშასი. აი ანიშნეს. აუტეზა მოდიო არაფერი. სპოტაშოს. იგიმება ახლა ლაშას დაკმაზე ეს. ჩეულები ერთ-ერთი ხრიკია. ხო, ფანდია. ის ხო, ფანდია კი რა, ვიდომ არაფერს ვერ გძნობ შენ დაკმას. არა ძალიან კარგად გძნობს. აი. ცოტა ცოცხლება ოლტეზაც. ძალიან კარგი დარტყმა მიაყენა ლაშამ წინა ხელით. ნარა თუნდა დაწნა, ახლა გულ შემატკივა უყურესო დაწნადი ლაშა დაწნადი, მაგრამ ცოტა უნდა დაწნალეს, მათ შეიძლება. ხო, კარგი განწყობით არის. აი, ახლა მოარტყა. უნდა დაუთვალოს ეს ისაჯმა კი. ი მოხდა დარტყმა ოთოს. კი, ეთყობა რომ მოხდა კიდევ ერთი ხარჯი. ახლა როგორ გამი აღარ ეღიმება. კი, აღარ ეღიმება უკვე. ო, ატო ეს გიმილი აღარ არის უკვე, რაც წინა მომენტში გააკეთა. იგზა უკვე. ლაშას დარტყმა. აი ხო, კიდევ მოხდა? კი, მოხდა. აი ახლა თვითონ გამოიწვია და. აი, კი, კიდე. იდა გააგდელოს ალბათ შეტევები ახლა. ცოტა ხანი უნდა გაჩერდეს. უნდა გაჩერდეს ლაშა.
უნდა დააწნაროს უთავსობა. აი როგორი დარბაზი როგორ მაუროს ლაშას გულ შემატკივრობს. აი მესამე რაუნდი დამთავრდა, ეს უკვე ეს აშკარა იყო. კი, აშკარა უპირატესობით. აშკარა უპირატესობა ლაშას გამარჯვები დამთავრდა. აა გაშკარა იყო ხა იმდენი დარტყმა მიაყენა და თან საკმაოდ კივნეულები დარტყმასაც გააჩნია. აი განმეორებით ხა საინტერესოა. აი ეს ხელში თვითონ არ მოხვედია დარტყმა. ეს ხელთან მასში იყო კი წინა დარტყმა. აი ხა ზუსტად აი ეს დარტყმა. აი თვითონ ნოკდაუნშია. მოდი ფეხზევე ეტყობა ნახე როგორ ეტყობა. ხო აი უცებო კოორდინაცია დაკარგა აშკარად. გას ვერ გაასორა. ფათაშო ძალიან გამოცდილი საძია ლაგოს ბიგნერი სპინგერი. აი არა, ესა ეხა ეს ფაქტი იყო. აი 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 ეს მომენტი იყო. კარგი და ესე ვერდგას. აი კი ეს აი ფასკი. აი ესე თავისუფლად უნდა წაიყვანოს ლაშა, არ უნდა ეჩქაროს. ვარა გაქვს მნიშვნელობა 2 რაუნდში დასრულდება თუ 5-ში თავი მოგება. კი, თავი მოგება. აი ძალიან კარგი დარტყმა მიაყენა ლაშა. ყობა ძალიან ისეთი ძლიერი ყბას ეძახით ხოლმე ჩვენ მოკრივეები. არის შუშის ყბას და არის ძლიერი ყბას. ასე სპორტულადა, ესეთი ტერმინებია და აი მან ლაოტეზას ეთქობა ძლიერი ყბას, თორე ამ დაწყებს სხვა ვერანაირად ვერ გაუძლებდა. არა, გამოცდილი და ძლიერი როა ფაქტი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ვერსიით ლათინო ამერიკის ჩემპიონიც გახდა თავის დროზე, უბრალოდ ამ რეგიონში კრივი განვითარებულია და ამიტომ არის ძალიან განვითარებულია, ძალიან განვითარებულია. აი, კარგად გასდა შაფეხებზე, ძალიან აი არც ვარდება წინ, არც უკვე ინიციატივა აიღო ამ ძოლისა. თავად ეს უნდა შეინარჩუნოს, ეს ყველაფერი უნდა შეინარჩუნოს. ანა გაათამამოს ოდესა. ლაშა არის დღეს აი საქართველოს ქვეყანას ამომავალი ვარსკვლავი, იმიტომ რომ თვითონ ყველაფერი აქვს, აი ფიზიკური მომზადება, გრძელი ხელები, აი ყველაფერი გრძნობა მანძილისა. აი გიორგი, ესეც არის ალბათ ამაზეც უნდა თქვა, ასაკი აი ზოგის ზოგსპორტში უფრო ახალგაზრდები არიან თავიდან წინა პლანზე, შემდეგ პროფესიონალ კლუბში ცოტა სხვაგვარად არის, ალბათ რაღაცნაირად ასაკი ჭირდება სპორტში 25-26 წელს მერე არის უფრო აი პროფესიონალ კალიბდება, კალიბდება ეს 25 წელი ჯერ დასაწყისია მხოლოდ. კი, კი, დასაწყისია, იმიტომ რომ ყველა აი უმეტესი ხნა მსოფლიო ჩემპიონები და ესენი არიან 30-ის გამონაკლისები გარდა. Ну, რა თქმა უნდა, გამონაკლისები გარდა. ეს 53 წლის სპორტსმენმა სიასპარეზა გორელმა. კი. თათრიშვილმა, მალხას თათრიშვილმა. ჩეკავს ერთი 47 წლის მოკრივე. გარი აბაჯიანი ერთ-ერთი საუკეთესო მოკრივია. შაშან. შაშან წინ უბრალოდ საქართველოს კამრის მფლობელის გახდა 12 რაუნდიან 20 ბრძოლაში. ასე რომ კრივში ასაკი ცოტა ისია და მეური ახლა ძალიან მეური 51 52 წები რომ ზულები. აი ამ რაუნდსაც ლაშას უპირატესობით კი წამები დარჩა, ეს 10 წამი რჩება, მაშინ გონგს აძლევს. აი ახლა დამთავრდება ებზო. კი, ძალიან კარგად მიყავს ლაშას ებზოლა, არ უნდა იჩქაროს, არ უნდა იმასაკენას აყვეს ბზოლას. ბზოლა გამარჯვებისკენ მიყავს და ამიტომ არ არის საჭირო რომ იჩქაროს. ხლა უყურებდა ძალიან ბევრი მაყურებელი დაბლა ჩამოვიდა, მით უმეტეს დაცვა არ უშვებდა, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი ფეხზე დგას, ვერ ეტევა იმაზე დაბაში. ო აქა საკმაოდ დიდი ჯგუფი შემოყვა ლაშასაც, როდესაც შემოვიდა დაბაში, ესეთი ჯგუფი ასე ვთქვათ, სამწვრთნელო შტაბი. სამწვრთნელო შტაბი კი.
თვითონ ლაშა ისეთი პიროვნებაა, რომ ყველა სუპარს, ყველა სპორტსმენს სუპარს, აი ყველასთან ძალიან ახლოა, ყველას ეფერება, ყველას ასწავლის. ბავშვებთან მოდის ხოლმე საათს ანახევრით ადრე რა, წინა თავის ვარჯიშის წინა ასწავლის, აი როგორ უნდა გააკეთო და ამიტომ ყველას, ამიტომ არის ეს ამდენი გულშემატკივარი. და ყველა კომაგობს. მაგალითის მიმცემია პატარა. რა თქმა უნდა. მეხუთე რაუნდი დაიწყო, ოთხივე რაუნდი ლაშას უპირატესობით მიმდინარეობს. აი ეს ყველაფერი ლაშა რაც კი შეიძლება ორთეზასვის დაპირისპირება, ყველაფერი დაუპირისპირა, თვითონ მოძრაობას ისე კარგად იღებს თვითონ რინგს. წნარად, ჩვეულებრივი მოძრაობით, რაც ძალიან ბევრ მოკრიოს არ შეუძლია. ახლა ლაშა უკვე დაწნარდა და წნარად მიყავს გამარჯვებისკენ ეს ბრძოლა. თვითონ ორტეზას მიხვდა, რომ რაც შეიძლება უკანა ხელი, მარჯვენა ხელი, რაც შეიძლება ნაკლებად უნდა გადა დაარტყას ლაშას, იმიტომ რომ ხდება, რომ ლაშა ელოდება იმის დარტყმას, რომ დაიჭიროს დარტყმაზე მერე. აი ხაი, აი ზუსტად თხილობს ორტეზა, ამიტომ არ არის ისე თამამი, როგორც სხვა ბრძოლებში იყო. შემტევი, იმიტომ რომ ლაშა ელოდება. აი ნახე როგორი საუკეთ მიხვდა უკვე თვითონაც ორტეზა. საუკეთესო დარტყმები გააკეთა ლაშამ, სამივე ქულიანი დარტყმა გააკეთა. აღსანიშნავია, რომ ჯერ არც ერთი დარტყმა ლაშას აი ქულიანი არც მოხვედრია. აი ზუსტად ეს რასაც ვიზახდი, რამდენჯერაც კი ხელი დარტყმა დააპირა და გაიქნია ხელი ორტეზამ, იმდენი აცდენის მერე დარტყმა მიაყენა ლაშამ და ამიტომ არის რაც შეიძლება ნაკლები უკანა ხელს იქნევს. ხდება ორტეზა ეხლა, რომ ელოდება ლაშა, ის გამოცილება აქვს. აი ძალიან კარგად გამძლეა, ისე კარგი, ძალიან გამძლეა, თუ რა სხვა ამდენ დარტყმას ვერ გაუძლებდა. მე თვითონ მუცლის არეში სამდენ, აი ეხლა ელოდება, ახლო მივიდეს განა შორიდან, თორე სხვა ჩხუბებს უყურებს, ჩეულებს შორიდან იწყებს იმას შეტევას, მაგრამ ეხლა უკვე მიხვდა ლაშას გამოცილებას. ახლა ცოტა პროვოკაციაზე წამოვიდა, იგი პროვოკაციაზე მოდის, კი. კი, ნუ რაღაცა უნდა, რომ იდაყვით მომარცხავ, მაგრამ საჯი არ დაეთახო. ხო, არ დაეთახო, იმიტომ გამოცილი მსაჯია და იცი სამ უყურებს კარგად. აი კიდევ ერთი ლაშა ელოდება, კონჩეტევას ეძახით მაგას, რა. კონჩეტევას ელოდება, ამიტომ ხდება ორტეზა. აი მთელი დარბაზი გუგუნებს. ახლა ძალიან კარგი ოთაბძოლა. კიდევ ერთი რაუნდი, მე მგონი ახაც კი, მეხუთე რაუნდი. საუბარი არ არის ვისასარგებლო. ლაშა გურგულიანის გამარჯვებით დასრულდა. უყურებს ხათაშორის მაყურებლებს და ყველა დაძაბული ზის და დაძაბული ადევნებს თვალს ამ ორთაბძოლას. საუკეთესო ფორმაშია ლაშა დღეს. აი სხვათა შორის კარგი რაღაც ლაშას ყველა ბრძოლის მერე იზდება. აი ყველა ბრძოლის მერე იზდება, სულ სხვადასხვა ლაშა გურგულიანი ხდება. აი დღეს უკვე სულ სხვა გამოცდილები, სულ სხვა ფსიქოლოგიით, სულ სხვა მომზადებით არის უკვე წარდგენილი დღევანდელ მსოფლიო ჩემპიონატზე. გულშემატკივრები ზიანიქით ძალიან კარგი ეს შეძახილა ლაშას ესმის და კიდე უფრო მეტი განწყობა არის, როდესაც აი ესე კომაგობენ. აი კიდევ ერთი საუკეთესო კომბინაცია ლაშასი. აი ზუსტად, ზუსტად. აი ზუსტად ის დაჭირდებოდა ორტეზას დაცვის გაღვევას. ძალიან კარგად ძოვა ლაშა. აი ზუსტად
რაც წინაბზოლებში იყო ორტეზა როგორი აქტიური და როგორი ესეთი დღეს უკვე ისეთი არ არის, იმიტომ რომ ხვდება რომ ლაშა ყველა მაგის დარტყმას ელოდება და ყველა მის გადაგდებულ ხელზე კონჩეტევას გააკეთებს. აი კიდევ ერთი დათმა მიაყენა ლაშამ. ო კიდევ ერთს ას გამოხატავს ორტეზა უკმაყოფილება, საჯი აფთხილებს, არ შეიძლება არაფერი ის არ არის. ნერვიულობს, თავის რაც უნდა გაეკეთებინა, რაც აი რაც ცელმა მისა დავალება ვერ აკეთებს ლაშას წინააღმდეგ. აი ასე რომ თქვა დაბაზი ინგრევა ლაშას ძახილით. საუკეთესოს მიყავს ლაშას, აი დღეს ყველანაირ რაც კი ვისაუბრე და რაც კი დაგეგმა, ყველაფერს ასრულებს და ყველაფერს აკეთებს უმაღლესთ. აი კიდევ ერთი საუკეთესო შეტევა. აი 10 აი 10 წამი დარჩა. კიდევ ერთი საუკეთესო დარტყმა. სახეზე ულტიზა სადაც უკმაყოფილება აქვს, იმიტომ ხვდება რომ ის რასაც ჩამოსვისთანავე ამბობდა რომ კამარი მე უნდა წავიღო. აი საჯის აფთხილებს რომ პრეტენზიები ტყუილი პრეტენზიები ნუ გაქვს. აი ეს დარბაზი ალბათ თვითონაკურებულია, კი პირველ რიგში უნდა დაამტკიცოს. აი შეხედეთ როგორი ძოლით და არა პრეტენზიები. მაგრამ რა შეიძლება დღევანდელ ორტეზაზე აღვნიშნოთ, მართლა გამძლეობა აქვს განსაკუთრებული, განსაკუთრებულად იტანს ამ უძლიერეს დარტყმებს. დამთავრდა 6 რაუნდი, 6-ვე რაუნდი ლაშა გუდგულიანის გამარჯვებით დასრულდა ქულებით. ეხლა ეს უნდა შეინარჩუნოს ლაშამ. ეს ტემპი და ეს ასეთი მოძრაობები. როგორ ფიქრობ, ბოლომდე გაგრძელდება თუ მაინც შეძლებს ნაადრევად დასრულებას? არ ვიცი, კრივი ცოტა ისეთი ის არის. თავარი გამარჯვებით დასრულდეს. თავარი ხელს ისაუბრა. ეს კამარი დაარჩეს საქართველოში. აი ზუს. იმის შემთხვევაში ყველანაირი წინაპირობა იმის რომ კამარი დაჭი. წინაპირობა, კი, ყველანაირი. მართლა საუკეთესო ფორმა შეძლეს ლაშა, ეუბნება, ე. ორტეზა რო არაფერ მოდიო. საერთოდ შეიძლება დაწყვი არაფერს. გასაგებია შეიძლება არაფერს არ უშვება, მაგრამ ამას აჯები ხო ითვლიან დარტყმის რაოდენობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეხლა არ უნდა ეჩქალოს ლაშა. ასეთ შემთხვევაში არ უნდა ეჩქალოს. ეხლა ორტეზა უკვე გადავიდა გაზერო დაღალოს ლაშა, თვითონ დაღალოს. ხო, კუთხეში დადგა და მოდი დამარტყი ეს ამ დაახლოებით ამას ნიშნავს მე. სხვათაშორის მუჰამედალმა გაუკეთა ფორმეს, ეს ეძგა თელი 7 რაუნდი. ატყმეინა და იმ 7 რაუნდში ისე დაიღალა ფორმენი. მაგრამ ეს ლაშას ნამდვილად არ ემუქრება. ხო, იქ ცოტა სხვა სახელები და გვარები თქვით ახლა. აი, დგას არ გამოდის კუთხიდან. ესეც ერთ-ერთი ტაქტიკა. კი, ისა რომ როგორღაც იქნებ მიხვდა ორტეზა რომ ასეთი ბძოლით ვერ მიაღწევდა შედეგს, ეხლა გადავიდა უკვე იქნებ როგორღაც გამოიყვანოს ყობილებიდან. ეხლა მსაჯი გააფრთხილებს, აუცილებლად, კი. თუ კიდევ გაამეორებს, მაგას შეიძლება გაფრთხილებას მისცეს. არ შეიძლება ასე რომ გამოიყვანოს საჯო პატარა ბავშვებს რო ჯიან ისე გააკეთა დაახლოებით.
ეხლა უკვე გადავიდა ულტეზა ლაშას თუმ კარგია რომ ლაშა არ არის ძალიან კარგი გასვლა გააკეთა კი რა თქმა უნდა წნარად არ იმასთან ოლტეზა უკვე ძალიან დაბნეული ოლტეზა რა გააკეთოს ვერ ხვდება როდოს საერთოდ აელოდა ლაშას ესეთ ძლიერ დარტყმებზე ესეთ ფიზიკურ მომზადებას აქვე უბრალოდ აი კრივში ისეთი საერთოდ წინახეს შეეხები თუ არა უბრალოდ იმას უკვე აი ახლა ძალიან კარგი დარტყმა მიაყენა ეს ზუსტად აი გასცენითი დარტყმა აი არ უნდა აყვეს ლაშა კარგია რომ დავა ჯერჯერობით ლაშას რაც უყურებ აი არ ყვება ამ ზედმე თუ მე არა აქ ეს აი რაღაცა პროვოკაციები გამომწევრა არ უნდა წნადა შვიდად მიყავს გამარჯვებისკენ კი თავისი ზოლა მიყავს გამარჯვებისკენ წნადა აი ახლო მანძილზე ახლა იმიტომ რომ ოლტეზა ძალიან კარგად ბრძოლობს ახლო მანძილზე ის თავისი იმებით ამიტომ წნადა აი ძა ნახ აი ძალიან კარგი დარტყმები საუკეთესო დარტყმები ლაშაზე მიხვდა ახლა ოლტეზა მაგრამ ამ მომენტში უკვე გონგმა მოუსრო. სუდროს მოუსრო აშკარად. მექსიკა მოკრივეს კი, სუდროს მოუსრო უკვე 7 რაუნდი დამთავრდა. ხო, გამძლეობის თუ რაც შეეხება ორივე ჯერჯერობით. კი, ძალიან კარგია 7 რაუნდის და ძალიან კარგია საერთოდ. ჩვენ ნახეთ ბოლები 4 რაუნდში ძალა აღარ ქონდათ აშკარად, მაგრამ ეს განსხვავებული ბრძოლა აშკარად. ახლა როგორიც ხავს თავიდან აღნიშნავდი მექსიკელების დაცვას რა თვითონ ვარჯიშ ეს კიდგანა 7 რაუნდი და არ თქმეინებენ ესე კურთხეში რომ და უყურონ ხელდათმას აი მოცინა აბდი აი რამდენი მოხდა და მაინც ისე მყარად გადადგა როგორ მყარად დგას და თან ეხლა უძლიერესი ლაშას უძლიერეს და აი ხელს კიდე ნახე როგორი დარტყმა ხდება მაგრამ ჩეულებრივად გამოდის ამ დარტყმა და ფიზიკურად არის ძალიან კარგი მომზადებული აი ხო განმეორებით თუ რამდენი დარტყმა მიიღო მერვე რაუნდი მერვე და აი ძალიან კარგია საერთოდ ლაშას დაღლაც არ ეთქობა რა თქმა უნდა არც ოტეზას მაგრამ აი მერვე რაუნდი მიმდინარეობს და საერთოდ როგორც პირველი რაუნდში დაიწყეს უბრალოდ ისე არის თან ლაშა ცაცია და ყოველას მაინც უჭი ცაცია მოკრივეს სამბზოლა ხო გასხვებული სპეციფიკა აქვს ისინი გასხვებული მომზადება ჭირდება გადაწყობა ტაქტიკის რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ძალიან კარგად გაიხსნა ლაშა ძალიან კარგად მიყავს ეს ულტამბზოლა ხედავს მოცინა ამდეგეს დარტყმებს თავისუფლად არც ნერვიულობს ოპ ძალიან კარგი ოჩახლაშა მაგრამ რას უძლებს ორტეგა რას უძლებს ორტეგა ეგ არის გასაკვირი უკვე ხო არა ის ხა ღია დარტყმა იყო რამდენიმე წამის წინ და ოდნავ წაბარბაცდა და ისევ აგძელებს. კი, ჩეულებივით. კარგი მომზა ახლა კიდევ ერთი საუკეთესო დარტყმა. ეს შეიძლება ხეს არასწორად მოხდეს. კი, თუ დაატრიალდეს. მას გამოჩო თავაზიანია, სხვა ხეს არ ჩამოართმევდა. ისო. აი, ეს ერთ-ერთი ფუცელში იყო, მაგრამ საკმაოდ ძლიერი დარტყმა იყო. ვაი, საჯი ძალიან ყურადღებით. კი, ძალიან კაცებია, ხათაშოს გამოიჩო ძალიან. სიმკაცით. აი ახლა უკვე მერვე რაუნდი 10 წამში დამთავრდება.
უარკა დათმა უარკა ახლა არ არ ეხა ისიც არის რომ გაშმირი ხელი მომხდაო მაგრამ მე მგონი არა ხო არ მომხდა ხელი მომხდა დათმა მომხდა გაჩაკი გააჩერა საჯი იმიტომ რომ სეულიან თობაზე გადავიდა უკვე მოკრივე ასე ხდება ყოველთვის როცა მოკრივე გადადის სეულიან თობაზე უკვე ხდება რომ ებზოლა უნდა გაჩერა ეხა ეს განდეორები საინტერესოა ალბათ კიდევ ერთხელ თუ ნახავთ არ ვიცი მეც აი სუფთა დარტყმა ხდება შეხედეთ აი კი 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 სუფთა დარტყმა ხდება აი ახლა აი სუფთა დარტყმა ხდება კი დარტყმა რა თქმა უნდა აქ არაფერი არ არის ხა აი არავით არის თავის დარტყმა იყო სუფთა დარტყმა იყო ეს და არა ანიშნა რომ ხელი მომარტყაო გაშლილი მაგრამ არა მუშტი მოხდა არა გაშლილი ვითომ თავი მომარტყაო თავი მომარტყაო თავს ხელით ანიშნა ხო აი ეს დაედო თავი მომარტყაო რა ეხა იქნება დაჯილდოება და რა თქვით ეს არის გილოცა ყველას კამარი დარჩება კი კამარი დარჩა უკვე საქართველოში უბრალოდ გიორგი ესეც რომ უთხრათ აი კიდე რო უახლოესი წელიწადი აქვს ხო ვადა რომ კამარი ხრათვე აქვს ხრათვე კი რომ მომავალი კამარი ხრათვეში უნდა დაიცვას ესე იგი წელსვე ნებისმიერ შემთხვევაში მოუწევს კი აუცილებლად წლის ბოლოს აუცილებლად მოუწევს ლაშა ამ კამის კიდევ ერთი ხო კარგი იქნება თუ ისევ საქართველოსში გამართება რადგანაც ალბათ აი ეს განწყობა კიდევ უფრო მეტი იქნება ბუნებრივია რადგანაც ახაც ხალხი ხედავს ამ ყველაფერს აი ესეც გასაგებია ყველაფერი პირველი გამარჯვებული მივიდა ეს ყოველთვის სასიამოვნო საყურებელია. ასულია რინგზე მსოფლიო კრივის ფედერაციის პრეზიდენტი ჰოვარდ გოლდბერგი რომელიც გადასცემს აი ამ კამარს მნიშვნელოვან კამარს რომელიც შეინარჩუნა მოდი ამას გეტყვით მან რამდენიმე თვის წინ მოიპოვა ეს კამარი ეგვიპტეში გამართულ ბრძოლაში ახლა კი ეს კამარი უკვე შეინარჩუნებულია და კიდევ მინიმუმ რამდენიმე თვით ეს კამარი საქართველოში იქნება ახლა შეხვედრის მთავარი არბიტრი ლაგოშ სპიგნევი ხელს აუწერს დიდი მადლობა გიორგი კანდელაკს უბრალოდ ეს დიდი მადლობა ყველას ყველა მაყურებელს გაქვთ ალბათ სათქმელი გამარჯვებისთვის კი ნამდვილად მიულოცავთ ლაშა გურგულიას ამ დიდ წარმატებას და დღეს ძალიან ბედნიერი ვარ რომ 2020 წელს ყავს ოფლიო ჩემპიონი ლაშა გურგულიანი კიდევ ერთხელ მიმოვრებ სოფლიოს კრივის ფედერაციის ეგიდით 69 კილოგრამ ტონის კატეგორიაში სოფლიო ჩემპიონი არის ქართველი ლაშა გურგულიანი. გიორგი დიდი მადლობა დღევანდელ რეპორტაჟში მონაწილეობდეთ გიორგი კანდელაკი იყო ჩვენთან ერთად მთელი ამ ხნის განმავლობაში დაახლოებით 4 საათი განმავლობაში თქვენ უყურებდით კრივს და გვირგვინი იყო სწორედ აი ამ ადამიანის წინვალე გამარჯობა დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა თქვენ მე დაგიტოვებ ამ კადრებს შენ კი დაგემშვიდობებით მადლობთ ყურადღებისათვის